საქართველოს სარაგბო ჩემპიონატში მეექვსე ტურის ერთი მატჩი დღეს გაიმართა. ლელო სარასენსი საკუთარ მოედანზე ბათუმს დაუპირისპირდა და 22-17 დაამარცხა. პირველი ტაიმი სტუმრებმა 9-3 მოიგეს. თემო სოხაძის ანგარიშზე 2 არეკნი იყო სტუმართაგან. ერთადერთი ლელოს ავტორი ლადო მიმინოშვილი გახდა. საპასუხოდ კი მასპინძელთა შემადგენლობიდან ლელო ნოდარ ჭეიშვილმა გაიტანა. ძირითად შემადგენლობაში მერაბ კვირიკაშვილმა სრულად ითამაშა. დიდი 10-ის მეხუთე ტური გუშინ დაიწყო. ბაგრატი ჯიქის მატჩი 9-3 დასრულდა, ლოკომოტივმა კი ყოჩებს 18-13 მოუგო. ამ წუთებში არმაზი აიას არმიაკი აკადემიას ხვდება.